აი დღეს დილით, აი ამ კონკრეტულ მომენტში, რომ გაიღვიძა შენმა ჩაფიქრებულმა ადამიანმა, რა იფიქრა შენზე? გადმოვიდა შენ სოციალურ ქსელში, დაიწყო ეჭვიანობა, რაღაც კონკრეტული ლაიქებიდან გამომდინარე და გაბრაზდა იმაზე, რომ გამოსავალი ვერ იპოვა აქამდე ურთიერთობაში. დილით გაღვიძებისთანავე იგრძნო ემოციური. აი არა, აი უმუხრუჭობა, აი რომ ვერ ამუხრუჭებს კომუნიკაციას და იგრძნო ის, რომ ძალიან ენატრება. და თუ ოდესმე ვინმე ტკივილამდე მოგნატრებია და ვგონებ შენც ასე ტკივილამდე გენატრება ეს ადამიანი, აი ზუსტად ეგრე ტკივილამდე მონატრები ხარ დილით და აი როგორი შეგრძნება ქონდა, იცი? აი სად მიქარე? აი რატომ მიქარე შეგრძნება ქონდა? რომ მართლა ძალიან ცუდად რომ არაადეკვატურად იქცეოდო და აი ეხლა უკვე მოეხაზა და აი მართლა რომ საკუთარ თავს და მარტოობას ებრძვის უშენოდ. მადლობა ყურადღებისთვის. 17.